უკვე მეორე დღეა საქართველოს 12 ქალაქში ქართულ ენასა და ლიტერატურაში ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს. დილიდან ტექნიკურ უნივერსიტეტში განათლების მინისტრი დიმიტრი საშკინი და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე მივიდნენ. ეროვნული გამოცდების მეორე დღის დეტალები გვანცა პაპავაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. გვანცა, როგორ მიმდინარეობს გამოცდა? დიახ, როგორც უკვე გითხარი, ამ წუთებში ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა მიმდინარეობს. ამ გამოცდას აბარებენ მესამე ნაკადის აბიტურიენტები. რეგისტრაციის პროცესი დღეს დილიდან 8 საათზე დაიწყო, გამოცდები კი 9 საათზე. აქ დილიდან მოვიდა ტექნიკურ უნივერსიტეტში, დილიდან მოვიდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი საშკინი, ასევე გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე. მათ უსინათლო აბიტურიენტი ესმა გუმბერიძე რეგისტრაციის გასავლელად მიიყვანეს. წელს ეროვნულ გამოცდებში ესმა საერთოდ მისი 5 თანაკლასელიც მონაწილეობს. ნაცვლად აბიტურიენტებისთვის ტესტები სპეციალურად ბრაილის შრიფტით დაიბეჭდა. როდესაც მე ვამბობ ყველას, პირველ რიგში მე მგულისხმობ იმ ბავშვებს, რომელსაც სამწუხაროდ აქვს პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. დღეს აბარებენ გამოცდებს ბავშვები, რომელსაც ვერ ხედავ, ბავშვები, რომელსაც აქვს პრობლემები სმენასთან და ასე შემდეგ. მაგრამ ისინი არიან ჩვენი საზოგადოების სრული სრულყოფილი წევრები და ძალიან კარგად იციან, რომ მათთვის განათლება პირველ რიგში ეს არის მომავალი და არის პერსპექტივა. დღესაც სადღაც 16000-მდე აბიტურიენტი, ალბათ იმიტომ, რომ ქართული ენის ლიტერატურას ყველა აბარებს, ყველა აბიტურიენტი და ველოდებით, რომ დღესაც დღე ჩაივლის აბსოლუტურად უპრობლემოდ, როგორც გუშინ, ყველა საგამოცდო ცენტრში. ეს ასევე გამოცდებს აბარებენ სხვადასხვა ჯანმრთელობის პრობლემების მქონე აბიტურიენტები. აქ ასევე მოვიდა 18 ჯარისკაცი, რომლებმაც გუშინ ტესტირებაზე დასწრება ობიექტური მიზეზების გამო ვერ მოახერხეს. ჩვენ გვყავს პირველი ჯგუფის ინვალიდი, რომელიც მუშაობს. გვყავს ერთი ახალგაზრდა, რომელსაც ასე ვთქვათ, აუფეთქდა თის ჩატარების დროს. რაღაც ხელსაწყოები და თითები არ აქვს, ამიტომ მისთვის სამუშაო ადგილი არის უზრუნველყოფილი სპეციალ კომპიუტერით და მისი პასუხები ამოიბეჭდება პრინტერზე და ისე იქნება გადაცემული გასასწორებლად. დღევანდელი ტესტირებაც ორ სესიად მიმდინარეობს. პირველი ნაკადი 9 საათზე შევიდა, ხოლო მეორე ნაკადი უკვე გამოცდების წერა 3 საათზე დაიწყებს. სტატისტიკური მონაცემები, თუ რამდენი აბიტურიენტი არ დაესწრო და რამდენმა აბიტურიენტმა დააგვიანა გამოცდებზე, ამის შესახებ ცნობილი უკვე დღის ბოლოს გახდება. მადლობა გვანცა, გამოცდების ეროვნულ გამოცდებზე გვანცა პაპავაძე საუბრობდა.